უფრაც გამზადებულია ეს ჩვენი საგურეული. Мама. Вали, мама. Раса, грас შვები, мама, შე? გუგუს ველოდები უნდა ვაფეთო ერთი სული მაგრამ. აი, რა, мама, რა დროს ფეთება? ახლა სტუბრები მო, ცოტა ხანში და მთელი ამბავი და ის. რა დროს ფეთება? мама, დაწყრაგდი. ოჰო, ხო, რას უკრა? мама, ეს რა არის? ეს, мама, გავაკეთებინე ჩვენი გოზიტაშვილების საგვარეულო ღერბი. ეს აა გასაგებია რომ ეს ღერბია, მაგრამ აი ეს ამიხსენ თვითონ რას ნიშნავს? აი ეს ეს არის ორი ტურა. გოზიტაშვილების სიძლიერის და ცნიერების სიმბოლო. აა გასაგებია. ეს გრუბელი თავზე? ეს გრუბელი არ არის, мама, ეს არის კანფეტი. გოზიტაშვილებს კბილი სულ გიყვარდა, мама. რაღში? და საერთოდ, мама, რას გავყარ? რა არის ეს? რატომ? სტუმრებს ველოდები ჩაიცვი, ცოტა. აუ, რა ეს? ეს არის გოზიტაშვილების გვარის შეკრება, ჩემო ჯახში, რას ლაპარაკო, мама. დადა? სულხანი გამარჯობა. როგორა ხარ? დიდი გოზიტაშვილების დიდი გვარის წარმომადგენელი, ჩემი ტიტე გოზიტაშვილი, შეგენაცვალე. რამდენი ხანი არის? როგორ ხარ? კარგად, შენ კარგად. შენ როგორ ხარ? შენ თავად. რა ვიცი, რა ვიცი. კიდე ახლა ჩვენი ამბავი. ის ცხოვრებული დიდი გოზიტა არ გამომწულა და ხელი და? აბა ბიჭო, რა კაცი. დიდი გოზიტა ბაბუა. კაცი წაგვექცა ბიჭო, რა ბუმბერაზე კაცი. ყვაზანზარებდა თელ ქვეყანას კაცო. ესე იგი, მე მახსოვს ძველი დრო იყო. მაშინ ერთი შევარნაძე წავდა და მეორე მაგასის გოზოს დაოთხები რო იყო შავი. გოზოს ლაბარაკო. გოზოს დაოთხი. გოზოს დაოთხები ყავა. გოზიტაშვილს ხარდები როგორია უკან გასასწაული. გამარჯობით. გამარჯობათ. ო, გამარჯობათ, გამარჯობათ ბატონო. ეს საქო. იუაფენ. ბატონი მირზა გოზიტაშვილი, დიდი ღირსეული. ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო გოზიტაშვილი. გოზიტაშვილებს შორის. ეგია ის. ის არის ბიჭო, ის რომ უშაო. ეს დასაქმებული გოზი. ეს რაღაც შეცოცხლე. ეს მოდი შემოусხდეთ მაგიდას. შემოусხდეთ. ეს შემოგიო. ბატონო მირზა საიდ დამცან. ერთი დამცანდით, დამცანდით, დამცანდით. ჩემთვის პრინციპში ახლა დავჭდები ნებისმიერ ადგილას პრობლემა. კარგები არის. მოხდება აღარ არჩეულებრივი სტამია ეს. ემასიერჯობია мама. როგორ აღა ბაბუნა? ეს ჩემი. ჩემი შვილი. ეს ჩემო ვაშკაცი. ჩემი შვილი ბაბუნა. ბაბუნა შვილო. რამხელა გაიზარდე შენ мама ძაღლო შენ. ვაიმე. მიიაფსი мама შენ მიგა როგორ დამახსენდი ბაბუნა? ჩემი ვიცი ა? აა ბაბუნა როგორ აღა? ბიჭო რამხელა კაცი ხარ ნაცო? კი კაცია კაცო. აი ერთი უნდა გაჩუქო შენ ერთი საძავი და გაფიცებ. არა არა მოიცავ. 50 თეთრი უნდა გაჩუქო ეხლა. დამაცად ეხლა ერთი თუ დამაცად ერთი წუთი უნდა გაჩუქო. ას ლაპარაკო ბურაზია უნდა გაჩუქო და ას ლაპარაკო. აა, დაბა, ხომში დაბა. არ ჩუქი არა. აა, და, სამჯერ და. ჩუქი. დაუში, სამჯერ და. ჩემო ჯახ, სამღელა შეურაცხყოფას. როგორ აკეთებ? ბატონობი. რას ლაპარაკო? აი. იმ დღეს ლარი არ ჩუქნედი მომაზრო კისერი. ჩემი შვილი ხო, კიიცით? ჩემი ბაბუნა და მინდა გაგაცნოთ ჩემი სარძლო. ჩემი ეკა. ხო? ჩემი სარძლოა, мама. ბატონო. აუშვი ეკა. აი ნა ვურდოს, მაგრამ ცუდრაო მომსახურება რაღაც. ცუდრები ყავს, ამე და? ასეა დაბმული. დიდო. შევისო, შევისო. აი ხანია ის გადაგმილებია. ეკა, мама, დატრიალდი ახლა შენც რა, შენებურა, ცეცხლია ეგაცვალა, мама. მირთვით, მირთვით, ჩემო გარგებო, მოდი. მე მინდა პირველი სამღეგრძელო შემოგთავოს დაჭექი, мама, შენ რა გჭირს?
Pirvelis da memida dğe chveni gvaris shekreba ari dges da chveni gvaris shekrebas gaumarjis da me chveni didi gozidashvilebis gvari mina davlots shemogevle shemogevle es vart chven magram rats vart kargebi vart martlo da svata shoris chveni gvaris zarmomollobze mina gavomokhlo khurodgeba da 1 2 sitqit chevekho amobero gozidashvilebi vito mimerlebi uko gozitadzeebi ariano gozitadzeebi ariano ის ნიკეთ ის ვითომ თიულები თიულეთიდან ამ თიულეთიდან არიანო გოზიტაურებიო აჰა ხო ისიც გოზიტიანები არიანო ვითომ უკრაინულიც ერთმომესტიანმა თქვა რომ უკრაინელები არიანო წარმოშობით გოზიტენკოებიო მაგრამ ეს არცერთი არ არის მართალი რა მე გეტყვით სინამდვილეში ხო არავინ არ იცის საიდან ავარ არავინ არ იცის აი მალადეც რა ემიდან შეგემოწო ლეგა мама მე მინდა გაუმარჯოს ჩვენ გვარს გაუმარჯოს ალე გენაცვალე მთელი საქართველოს ჩვენ ვიქნები ყველა იქნება გოზიტაშვილი აი სახელმწიფო მოხელე იქნება საზოგადო მოღვაწე მსახიობი მეცნიერი ყველა გოზიტაშვილი პოლიტიკოსი ყველა გოზიტაშვილი პარლამენტარი მინისტრი ყველა იქნება გოზიტაშვილი შეშემოგებლე პრეზიდენტი ვინ იქნება მოსკოვი ვინ იქნება ვინ იქნება ჩაულებრივად მიშა გოზიტაშვილი აჰა ალი გავმართოთ დავამატეთ ეს დავამატეთ უსინო გეთვანეს უსინო დღეს გოზიტაშვილები მართლაც გენიოსები ვართ ეს გოზიტაშვილები გენიოსები ვართ ჯერ მარტო ის პოეტი რა დღეს რა დიდი ანზორი გოზიტაშვილი იერესი პოეტი ანზორი კაცო რა დაწერა რომელი რა დაწერა ანზორ გოზიტაშვილი რა დაწერა რაც ხალხურია ყველაფერი ანზორია კაცო ხალხური რაც ანზორი მოკრძალებული აი მე ბატონი ანზორის ლექსით დავესესხები მისი ლექსით ვიტყვი ამ სადაძლოს და აქვე ჩავაქცობ ამ სადაძლოს სიყვარულს გულს და სულს მე პატარა გოზიტა ვარ დაბურზგლა გოზიტების მთების შვილი და განცხრომით სხვაგან გოზიც მირჩემი არ გოზიტი გოზ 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 გაუმარჯოს ჩვენ გვარს გაუმარჯოს კაცო მართლაც დიდი გვარია ჩემოსულხან ჩვენი გვარი კი კი ჯერ რამდენი გამოგონება ვაჩუქეთ კაცო არა მარტო ქვეყანას თელ სოფლიოს კაცობრიობის წინაშე გოზინაყი გოზინაყი თვითონ სიტყვა გვეუბნება ვისი გამოგონილია გოზინაყი ჩვენი ოთკამფორიანი ისა გოზი გოზი უნებრივი გოზი მიბადონო ხო ეხა რო ამბავე რომ ესო ის მიმდრებითო ესო გოზონებიო ვისი არის ვინ გამწვანა ის ჩვენ გავამწვანეთ აი ესეთი კარგი გვარი რო ვართ ხშირად უნდა შევიკრიბოთ გავაკეთოთ შემდეგი შეკრება გოზოფხუზზე აგერ გოზოფხუზზე რო არ დავავიწეს ბაბუნა მიაწი ეს გოზდი ჩვენი მოგონილი გოზდი რო არის მიაწი რა არ დავავიწეს ეს გავუმარჯოს ჩვენ გვარს აბა გავუმარჯოს გავუმარჯოს აბა ჯამთალობა ისა მოდი ახლა რა მინდა რომ გქვა ისა ეგა мама შენ გენაცვალოს ჩვენი ტორტი ორტი რომელსაც ხო ტრადიციულად მე წეს მე მეკუთვნის წელს რატო გეკუთვნის შენ გენაცვალოს შენ წელს მე მიწევს რატო გეკუთვნის შენ წელს არის ტორტი ჩვენი ძალიან დიდი ბოდიში რა ძალიან დიდი შაშა რა წელს თუმე ტორტი არ შეხვდა ამ ოჯახში ფიქს არ ამბობ კარგი კარგი დაწყარდი დაბა შემოვიდა ვა ვაფეთო мама არა ხომ ვაფეთ შენ გენაცვალე აი მოდი ბიჭო ვერცნახევრიანია ხო მოდი მოდი ახლა მე მინდა ჩემო კარგებო ერთი სადღე გრძელო თქვა მოდი ჩემე აგერ სარძლო აგერ დაგტრიალე თას მოდი სიყვარულის სადღეზეო იმ თვალების შემოფეთების თვალებში ვაფეთო мама არა мама ის უნდა აფეთო დაჯეკო გოზიტაშვილები მოდი იმ თვალების შემოფეთების იყოს და იმ სიყვარულს გაუმარჯოს და ეხაროს და ემრავლოს ჩვენ გვარს გოზიტაშვილებს გაუმარჯოს გენერალე ბაბა შენი იმედინა აბა მოდი მე მინდა ჩემი სიხარული ჩემი ეკამინა დავლოცო მოდი აქ მოდი აქ მოგეფერო ცოტა მოდი შემოფეთო ბაბუნა შემამაძარო შე ამა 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 ამა
Mama! Mama! Nakçir zakma! Niyaksi mamaşı. Daçkırardı mama, akla halkı armi de serodi ulis senevi ya. Bugün efere. Sonra modim. Avmarca zavdina. Mama! Midi yakla, şey telindge, şambure bide, ama atriyale. Midi şene bura, takla çkele. Kaçı mugestro, kaçı. Apa tebe mugluzur, apa. Stop! Ne bildi var, çin? Ama şu eri droşa, o apriyalı da... ...savay!